1850 წელს ფიოდორ დოსტოევსკი და პეტრე შელატა საზოგადოების წევრები ბრალდებულად ცნეს ბელინსკის რამოდენიმე ნამუშევრის კითხვაში. მათ შორის იყო მიწერმოწერა გოგოლთან, კრიმინალური წელები, ჯარისკაცის მოხსენება. განაჩენი სიკვდილით დასჯა. მხოლოდ ბოლო მომენტში, როცა გვამთა საზიდი ეტლი მოიყვანეს, სიკვდილის განაჩენი შეიცვალა 4 წლიანი კატორღით. ციმბირის ქალაქ ომსკში. დოსტოევსკი მიჩნეული იყო განსაკუთრებით საშიშ დამნაშავედ. ამიტომ 4 წლის განმავლობაში ხელფეხი ბორკილებით ჰქონდა შეკრული. სწორედ ეს დრამატული მომენტი გახდა მიზეზი დოსტოევსკის ამბოხისა, რადგან მისი ლიტერატურა არსებითად ამბოხია სოციალური წყობის წინააღმდეგ. 1866 წლის რომანი „დანაშაული და სასჯელი“ კატორღაში მიღებული ნაიარევების საჯარო გაუმფენაა. ეს არის რომანი სოციალურ უთანასწორობაზე და სიცხეზე, რომელიც არსებობს ქვედა სოციალურ სტრატაში. ნაწარმოების მთავარი გმირი რადიონ რასკოლნიკოვი კლავს მევახშე დედაბერს და მის დას ქურდობის მიზნით, თუმცა ნაკურდალით ვერ სარგებლობს, რადგან შეიპყრო სულიერი შფოთვა და შვებას სონია მარმელადოვაზე ზრუნვაში ხპოვებს, რომელიც პროსტიტუციით იჩენს თავს. თუმცა მოკლედ რო ვთქვათ, ნაწარმოების მთავარი გმირის ხაზი კი ეს არის, მაგრამ უკიდურესად საინტერესოა პარალელური ხაზები. არკადი სვედრიგაილოვი და ავდოთია იგივე დუნია რასკოლნიკოვა, თავადი პიოტრ ლუჟინის სამკუთხედი. ცხადია, შიდარს არ მოგიყვებით, შევესწები გაგიზიარო დოსტოევსკის მოტივები და ახსნა უკიდურესად რთული პერსონაჟები. უპირველეს ყოვლისა უნდა შევთანხმდეთ, რომ რომანი დეტექტიური ჟანრისაა. იმ განსხვავებით, რომ დამნაშავე ვიცით და მისი მოტივები ჩვენთვის ცნობილია. მაგრამ ვადებნევ თვალს დანაშაულის დაფარვის მცდელობას და ფსიქოლოგიურ ბრძოლას საკუთარ თავთან, რომელიც მოამზადა დანაშაული და შემდეგ დაფარა. ბოლოს კი ბრძოლა მიდის აღიარებამდე. რადიო რასკოლნიკოვი ავტორის განსახიერება. მის ბიოგრაფიაში იყო მომენტები, როცა იმდენად მარგინალიზებული იყო, რომ სასტუმროს პერსონალი არ ემსახურებოდა. რადიონის ბინას მის კატორღის კამერას გავს. ზუსტად ამ უსუსურების ბოღმა ბალღამია რადიონ რასკოლნიკოვის თეორია, რომ არსებობს ადამიანები, ვისაც აქვს უფლება მოკლას საზოგადოების უვარგისი წევრი. ისტორიაში ასეთი ზეკაცები იყვნენ ნაპოლეონი, იულიუს კეისარი და სხვა. ცხადია, ამ ბოდვაში შესაძლოა ვიცნოთ ფრიდრიხ ნიცშეს ზეკაცის ფილოსოფია, მაგრამ არ მგონია ფედია ნიცშეს გავლენას დაქვემდებარებოდა. უბრალოდ ნიცშე ნაწარმოების გამოყენებისას პრუსიის არტილერიაში მსახურობდა. სავარაუდოდ სოციალიზმის ბოდვა იმ პერიოდში გავრცელებული იყო, დოსტოევსკი კი სოციალიზმის გავლენას განიცდიდა. სასნაურია მთავარი გმირის გვარი, რასკოლნიკოვი, რომლის ფუძე განხეთქილებაა. რადიონს აქვს ილუზია, რომ ის ზეკაცია და აქვს უფლება მოკლას სტარუშკა პრაცენჩიც. ფრიად უცნაურია დოსტოევსკის დამოკიდებულება სტარუშკას საქმიანობის მიმართ. მევახშეობის სიძულვილი ღრმად მართლმადიდებლური მოვლენაა. დოსტოევსკი პირად მიმოწერაში მევახშეობას ჟიდოვსკის საქმედ მოიხსენიებს. აქ არ იმალება ავტორის ანტისემიტიზმიც, იმიტომ რომ მევახშეობის სიძულვილი არის ფეოდალური ქრისტიანობის აბსურდული ფობია. საქმე იმაშია, რომ ყველა დიდგვაროვანი თავის ცხოვრების წესით იყო მევახშე, რადგან ითხოვდა გლეხისგან საცხოვრებელ ქირას, მაგრამ ამ გადასახადს ჰქონდა ნატურალური ხასიათი. დაანგარიშდა, ფულში არ ხორციელდებოდა. ებრაული თემის სიძულვილის მიზეზი კი ფულშია, იმიტომ რომ ფულის ჩასესხება საჭიროებს ნატურალური პროდუქტის გაყიდვას, ეს კი კომფორტის ზონიდან გასვლაა. არავის უნდა ვაჭრობა თუ ვაჭარი არ არის. ასე თუ ისე, სტარუშკა პრაცენჩიცა ავტორის მიერ მიჩნეულია როგორც პარაზიტი, რომელიც არაფერს არსარგებლოს არაკეთებს და მისი მოკვლა საზოგადოების სასარგებლო წევრებს გამოადგება. აბსოლუტურად ალოგიკურია მოცემულობაში, რომელია სასარგებლო და რომელი უსარგებლო. ფაქტი ისაა, რომ სტარუშკა სასარგებლოა, რადგან მისგან ფულის ესხება შეიძლება, ანუ სასხების მომენტში კლიენტი სარგებელს პოულობს, როგორც ნებისმიერი ბანკი და მისი კლიენტი. მაგრამ რადიონის პათოსი შესაძლოა ავტორისაც, ის უსარგებლოა, ხოლო ვინც პროცენტს იხდის, თურმე სასარგებლოა. მკვლელობას არ აქვს რაციონალური მოტივი, თავისი არსით ბოდვითია, მაგრამ მე პირადად დოსტოევსკის რიცხვას ვკითხულობ, როცა უნიჭიერესი ადამიანი ვერ ყიდულობს სადილს, ხოლო ვიღაც პარაზიტი მასზე კარგად ცხოვრობს. აი ამ ბოღმის გამოხეთვა რადიონის თეორია. წარმოიდგინეთ, უსწავლელი მამიკოს ბიჭი თუ გოგო, რომელიც საზოგადოების პარაზიტია, არაფერს ქმნის, ვერც შექმნის, მაგრამ სულ შენზე კარგად ცხოვრობს. ზეკას რადიონს უნდა რომ მოკლას და მისი ქონება საზოგადოების სასარგებლო წევრებს გადაუნაწილოს. რადიონის ბოდვა სოციალისტური. იგივე დანაშაული პაჭკებით ჩაიტინა კომუნისტურმა პარტიამ ბურჟუაზიული კლასის განადგურების ოპერაციაში. ასე რომ, რადიონი პათოლოგია, რომელიც არ იმსახურებს თანამგზნობას. ნაწარმოები ოქსიმორონულია. დოსტოევსკის მოქარგული ენა და დამნაშავის სულიერი ბრძოლა მკითხველს აბსურდული პათოლოგიისკენ უბიძგებს. მინდა გაგახსენოთ ტოდ ფილიპსის ჯოკერი.
ცხადია ეს ორი ნამუშევარი განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ ერთ საკითხში დიდი მსგავსებაა. ფილმის მაყურებელი და რომანის შემთხვევაში მკითხველი დროებით გიჟდება და კარგავს საღ აზრს და თანაუგზნობს ფსიქოპატს, რადგან ჯოკერი და რადიონის ფსიქოპატია გამოწვეულია საზოგადოების უსამართლობით. ამიტომ მათ ბოდვას ობიექტური მიზეზი აქვს. Tu ce შეგვიძლია დაუკავშიროთ ჩვენი პრობლემები ჯოკერს და რადიონს? Arthur Fleck-ის მიერ ტელეშოუს წამყვან Murray-ის კვლელობა გონია რომ დამსახურებული არა და Murray ჩაულებრივ წარაკოა, ის არც ცუდი არც კარგია, მაგრამ იმ მომენტში გონია რომ სტარუშკა პროცენტშიც ასე მსგავსი პარაზიტია. Raskolnikov-ის მთავარი მომხიბლელობა მონანიების ფსიქოლოგიაა. აქ ნამდვილ საოცარ ფსიქოლოგიასთან გვაქვს საქმე. რადიონი აღმოაჩენს რომ ის ნაპოლეონი არ გახლავთ, რადგან ის ბედნიერად ვერც ცხოვრობს. დაავადდება და ცდილობს დანაშაულად გამოწვეული სულიერი ტკივილის სუბლიმაცია სონია მარმელადოვას რუნვაში ჰპოვოს. სწორედ ეს სუბლიმაციური კეთილშობილება არის ზუსტი ფსიქოლოგია, რომელიც რაღაც გაგებით ფროიდისტულია. Tu გავაანალიზებ თაყვანისცემას ყალბია და სოციოპათიურია. Იმიტომ რომ არსად გამკრალა სტარუშკას უკვლელობის ფაქტი. სონიას მიმართ მუხლმოდრეკილი თაყვანისცემა თითქოს არა მას, არამედ მის ტანჯვას უხრის კეთს. Პათოლოგიურია, რადგან ეწინააღმდეგება მონანიების საერთო ლოგიკას. რადიონ რასკოლნიკოვი ყოველხრის ცდილობს დაპატიმრებისგან თავი დაიძვიროს, მაშინაც არ აღიარებს დანაშაულს, როცა დაბნეული შეშინებული ახალგაზრდა მხებავი დანაშაულს აღიარებს. Raskolnikov-ის რეაბილიტაციის მომენტი მაინც აღიარება. გამოძიებას თავიდან დაუძრა, მაგრამ მაინც აღიარა, სწორედ მაგ მომენტში გაიაზრა, რომ ის არც ნაპოლეონია და არც ეკაცი. მან უბრალოდ კვლელობა ჩაედინა. რამობის გააღიარებისკენ, ალბათ სონია მარმელადოვას დაპირება, რომ ყველგან გაყვება. ან იქნებ სვედრი გაილოვის თვითკვლელობა, რომელმაც მასზე მეტი ღირსება გამოიჩინა. თუ სვედრი გაილოვმას ხო, იქნებ პასუხისგებლობა აუცილებელია. ნაწარმოების საინტერესო პერსონაჟია პიოტრ ლუჟინი, რომელიც ყველაზე თანამედროვე ადამიანია, თანამედროვე პათოლოგიით. ის არის ბანალური ოპორტუნისტი და ეგოისტური ბედნიერების მიმდევარი. უცნაურია რადიონის სიზულვილი ლუჟინის მიმართ, იმიტომ რომ მისი დანაშაული გაცილებით მძიმეა, თუნდაც იმ შემთხვევაზე, როცა ცდილობს სონია მარმელადოვას დისკრედიტაციას. მაგრამ რადიონის სიზულვილი მოსაზრებიდან დაიწყო, რომ ლუჟინი სიღარების გამო ირთავდა მის დას ცოლად, რომ მასზე ებატონა. Tu ეპოქის კენტერს გავითვალისწინებთ, ამაში უცნაური არაფერია. საკითხი სწორედ ასე დაყენება და მორალისტობა, როცა თავად ბეთეთაფერი გაქურდვის მიზნით მოკლა აბსურდულია. მით უმეტეს, რომ ლუბიჟინის მოქმედება სრულიად თავსდება რადიონის თეორიაში, სადაც ის ჩვეულებრივ ადამიანებს ზეკასთან მსხვერპლად განიხილავს. რადიონის ბოდვა მარცხდება მაშინვე, როცა ჩვეულებრივი ადამიანი დედა და დაა. Машина арушев შესაძლებლობას რომ იქნება მისი და ზეკაცის მსხვერპლია, რომელსაც უნდა შეეწიროს. Თუ პიოტრ ლუჟინი ჩვეულებრივი გოთვერანია, კაი, არტკადი ივანოვიჩ სვედრიგაილოვი ნამდვილი ზეკაცია, მაგრამ არც მისთვის ემეტება და. სვედრიგაილოვი საინტერესო პერსონაჟია, რადგან ის მცირედ იდგავს როდიონ პროსკოვნიკოვს, მაგრამ უარყოფ ჰიპოთეზას, რომ ის მისი ორეულია. იმიტომ რომ სვედრიგაილოვი რადიონზე კეთილშობილია. მიუხედავად იმისა, რომ დანაშაულის ჩადენასა და მონანიების ტანჯვის ქალზე სუბლიმაციაში პერსონაჟები ერთმანეთს გავს, ისინი მაინც განსხვავებულები არიან. სხვათა შორის დანაშაულის ჩადენაზე ზუსტი ცნობები არ გვაქვს. მხოლოდ ვარაუდები. ჩემი აზრით, არკადი სვედრიგაილოვმა მეუღლე მოკლა, იმიტომ რომ ის საუბრობს მოჩვენებებზე, ზმანებაზე, საბოლოო თვითმკვლელობაზე, არა დუნიას უარყოფის, არამედ მკვლელობის ამაობის სასწორკვეთილების შედეგია. სავარაუდოდ განუზრახველად, რომელიც მოყვა ეჭვიანობის ისტერიას, მაგრამ მკვლელობის მიზეზი დუნია რასკოლნიკოვა გახდათ. ამის მიუხედავად, ყველაზე ამაღელვებელი და კეთილშობილი ეპიზოდი სწორედ სვედრიგაილოვის ჟესს უკავშირდება, როცა ფუჭი გასროლის შემდეგ თავაზობს დუნიას იარაღი გადატენოს, თავად კი მოისდის, ხოლო შემდეგ გაათავისუფლებს ოთახიდან. სწორედ ამ თვისებით ის განსხვავდება პარფიონ როგოჟინისგან, რომელიც დავდავიწყებით უყვარს ნასტასია ფილიპოვნა. ის მარცხის შემდეგაც არ კარგავს კეთილშობილებას. დასასრულს მინდა აღვნიშნო, რომ დანაშაული და სასჯელი არის ღრმად რუსული ტექსტი. ინტერაქციათა კულტურა უკიდურესად რუსულია და უნივერსალური არ გახლავთ. მაგალითად, სემიონ მარმელადოვის მონოლოგი რასპიოშნი ტრაქტირში შეიძლება მოთმინებით მოესმინათ მხოლოდ რუსეთში. იგივე ახსარება სხვაგან კურს არ ათხოვებდნენ, მაგრამ ნაწარმოები გვთავაზობს დანაშაულის ფსიქოლოგიის ღრმა ანალიზს. ამ მიმართებაში ტექსტი უნივერსალურია და გვაძლევს წარმოდგენას სასწორკვეთილი ადამიანის ბოდვით ლოგიკაზე. ასევე გვიხსნის საფრთხეს, რომელიც იმალება სოციალურ სტრატიფიკაციაში. უთანასწორობამ შესაძლებლობა წარმოშოს რასკოლნიკოვი. ნაწარმოები ისტორიულ პრიზმაში წინასწარ მეტყველურია, იმიტომ რომ სულ რაღაც 70 წელიწადში რასკოლნიკოვები მოახდენენ საზოგადოების კოლექტივიზაციას, რასაც მოყვება მათ მიერ მიჩნეული პროცენტში სტრარუშკების მასობრივი მკვლელობა. კაცობრიობის საუკუნე დაჭირდა, რომ რასკოლნიკოვის მსგავსად მიხვდარიყო. Тварья дрожащая или право имею? Уже получен Ассамон
ადნოდ ნის ვეხჩელავეკ რაც სამწუხაროდ სულაც არნიშნავს რომ იგივე დანაშაულს კიდევ არ ჩავიდეთ.